გამოშების ბოლოს ქუთაისის გართობისა და დასვენების პარკში დატყვევებულ დაცმფლობელს ჩამოართმევენ. გარემოს დაცვის სამინისტროს ინფორმაციით სოციალურ ქსელებში გავრცელებულ ცნობაზე უწყებამ უკვე მოახდინა რეაგირება. შედეგად ცხოველი საკითხის განხილვამდე შესაბამის თავშესაფარში იქნება გადაყვანილი, რის შემდეგაც სახელმწიფო საკუთრებაში მოექცევა. გარემოს დაცვის სამინისტროში განმარტავენ, რომ მოქალაქეების მიერ გარეული ცხოველების დატყვევების შემთხვევები ხშირია და ეს ქმედება 150-დან 850 ლარამდე თანხით ჯარიმდება. ფაქტს ეხმაურებიან ქუთაისის დასვენების პარკის დირექციიდანაც ხელმძღვანელის განმარტებით დათვის ცოტა ხნით მოვლა მას 6 წლის წინ ერთ-ერთი სახელმწიფო სტრუქტურის წარმომადგენლებმა დაავალეს. დირექტორი განმარტავს, რომ ცხოველის წაყვანის თხოვნით შესაბამის სტრუქტურებსა და ზოოპარკს არაერთხელ მიმართა, თუმცა მის ამ თხოვნას რეაგირება არ მოხოლია. დათვი ჩვენთან 2008 წლის აპრილის თვეში იყვნენ სახელმწიფო სტრუქტურის წარმომადგენლებმა დროებით, ვიდრე გადაიყვანენ თავშესაფარში. სამწუხაროდ ეს დროებითი გახდა უკვე 6 წელი. მოხდა სატელეფონო საუბრები თბილისის ზოოპარკთან, რომელსაც უარი განაცხადა მიღებაზე. ასევე იყო იმედი ჩაისახა, რომ გორში ახალი კასრანის ზოოპარკში მოხდებოდა დათვის გადაყვანა, მაგრამ სამწუხაროდ ესეც ვერ მოხერხდა და ჯერჯერობით ჩვენთან არის. დაჯერიმდება პირველ რიგში მფლობელი, ჩამოერთმევა ეს დათვი და დროებით საქმის საბოლოო გარკვევამდე გადაეცემა ქალაქ თბილისში არსებულ ცხოველთა თავშესაფარს. ეს დროებით საქმის გარკვევამდე, ხოლო საქმის გარკვევის შემდეგ აღნიშნული დათვი მიექცევა სახელმწიფო საკუთრებაში და მას განკარგავს ფინანსთა სამინისტროს შესაბამისი სააგენტო.